იმინა ცოცხი პროჩი რახან გაგიკეთეს? მაგ ცოცხების ამბავიც როგორ იყო და რა იყო, ეგეც ხო რუსეთის დადგმულია, ვითომ არ იცით არა? ესენი რომ რუსეთის არიან, ხო ყველა მიცით ძალიან კარგად. ძალიან კარგად იცით, რომ ეს ნაბოძრები არიან რუსეთის. უკანასკნელი ყლე უნდა იყო, ან განდონი, რომელიც მალავ მაგას რა, ვითომ არ იცი. თორე ყველა მიცის, რომ ესენი რომ რუსების არიან, უკვე აღარ დარჩა არა, აი არ ვიცი მე რა, უკანასკნელი ავადმყოფიც აი ნიკოლსონს რო ბოლოს წვინს ამოუღებენ კუკუშკაში და ყლესავით რო წევს, აი ეგეთი ვინმე თუ არის, მაგანაც კი იცის, რომ ესენი რუსების არიან. მთელი ცხოვრება მაგათვე ომები 60 წლის ვწდები და მაგათთან ომში და მაგათთან უბედურებაში ვარ და რა გინდათ ახლა რომ ტყილა რა ქვია იმას? ნუ მეკონტაქტებით ძმო. ბიძინასკენ თუ ხარ, ნუ მეკონტაქტებით, ნო. მე ამ ქვეყანას შევწირე მთელი ჩემი ცხოვრება და კეთილდღეობა და დედა ჩემი და მამა ჩემის სიცოცხლეს ფაქტიურად და მთელი ძმაკაცები მან დამეხოცა მაგ რუსეთთან ომში. და ამ დედამოტყოლმა ბოდიშიო და რა ქვია იმას, ჩვენი ბრალიაო, ჩვენ დავიწყეთ ომიო და ამის დედის პირი მოვტყარ, ამისკენ როგორ ვიქნები და ვინც ამისკენ არის შევაგინებ, აბა რაც ჩემ ყლეს ვიზავ. იმათი ხათრით ვაგინებ, ვინც ჩემ ხელზე სული დალია. იმათი ხათრით. ყლეზე არ მკიდია მე თქვენ ვინა ხართ და ვინა გდიხართ თქვენ საერთოდ. თქვენ მარტო თქვენ თავზე ფიქრობ და თქვენი დედას არ შევეცი მე კაცო.